ოთხი არასამთავრობო ორგანიზაცია მიხეილ სააკაშვილის დაკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. არასამთავრობოების შეფასებით ყოფილი პრეზიდენტის დაკითხვაზე დაბარების პროცესი მაქსიმალურად ღიად და გამჭვირვალედ უნდა წარიმართოს. განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ოპოზიციის წარმომადგენლებისა და ყოფილი თანამდებობის პირების წინააღმდეგ საგამოძიებო ქმედებები უარყოფით გავლენას მოახდენს თავისუფალ და სამართლიან საარჩევნო პროცესზე. განცხადებაში ასევე ხაზგასმულია საგარეო საფრთხეები, რომლის წინაშეც საქართველო დგას ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისა და ნატოს გაფართოების პერსპექტივების ფონზე. საქართველოს ყველა მოქალაქე, მათ შორის ყოფილი პრეზიდენტი, კანონის წინაშე თანასწორია და საჭიროების შემთხვევაში ვალდებულია ითანამშრომლოს გამოძიებასთან. თუმცა განსაკუთრებით დიდი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, ეს პროცესი მაქსიმალურად გამჭვირვალედ და ღიად უნდა წარიმართოს. მნიშვნელოვანია გამოირიცხოს ეჭვი, რომ ადგილი აქვს პოლიტიკური ნიშნით დევნას, რაც მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს ქვეყნის იმიჯს. ამ ეტაპზე არსებობს რამდენიმე გარემოება, რამაც შეიძლება სერიოზული ჩრდილი მიაყენოს ობიექტურ გამოძიებას. ვფიქრობთ, პროკურატურამ უფრო მეტი ინფორმაცია უნდა მიაწოდოს საზოგადოებას, თუ რატომ წარმოიშვა მიხეილ სააკაშვილის დაკითხვის აუცილებლობა მაინც და მაინც ახლა და როგორ მოხდა, რომ რამდენიმე საქმეზე მისი დაკითხვა ერთსა და იმავე დროს გახდა საჭირო. ვფიქრობთ, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია როგორც საშინაო, ასევე საგარეო კონტექსტის გათვალისწინება. მნიშვნელოვანია, რომ ყოფილი პრეზიდენტის დაბარება საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების მიერ არ იქნას აღხმული, როგორც ხელისუფლების პოლიტიკურად მოტივირებული ქმედება და ეს ფაქტი უარყოფითად არ აისახოს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესზე. განცხადებას, რომელსაც ოთხი არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხელს, დღეს პროკურატურამ არ უპასუხა. თავად მიხეილ სააკაშვილი მთავარ პროკურატურაში დაკითხვაზე მის დაბარებას პოლიტიკურ და არასამართლებრივ პროცესს უწოდებს. ამის შესახებ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა რუსთავი ორის ეთერში გიორგი გაბუნიას გადაცემა არჩევანში ისაუბრა და კიდევ ერთხელ განმარტა პროკურატურაში დაკითხვაზე არ გამოცხადების მიზეზები. სააკაშვილმა ბიძინა ივანიშვილისა და პუტინის კავშირებზეც ისაუბრა. ყოფილი პრეზიდენტის თქმით, მოვლენები რუსეთისა და პუტინის სცენარით ვითარდება. მისივე განცხადებით, ქვეყნის დატოვება მას არაერთმა ევროპელმა ლიდერმა ურჩია. ყოფილმა პრეზიდენტმა ასევე განმარტა, რომ მისი დაპატიმრება საქართველოს ევროინტეგრაციას ხელს შეუშლის. სამართლებრივი პროცედურა, არანაირი დაუყოვნებლივ პროცედურას იმ პირობებში, თუ მოწმე არ მოდის, არ ითვალისწინებს. იქ არის ბევრი სხვადასხვა ალტერნატივა, მე ამ დროს რა ხდება, მაგრამ ეთყობა კანონები, ამათ არამხოლოდ არ წაუკითხეთ, არც უნდათ რომ წაიკითხონ. როდესაც მაგრამ როცა ლაპარაკობთ, რატო არის ეს პოლიტიკური? თავი არის ძალიან მარტივად საქმე. ივანიშვილმა გაბედა და სახეში მითხრა რამდენჯერმე ჩემ მასთან კონტაქტების დროს 2012 წლის არჩევნების შემდეგ, რომ თუ არ ჩავიკმეტე ხმას, თუ როგორ თვითონ ეძახოთ გავაგრძელებთ ძალადო მენტალური ძალადობის განხორციელებას ქართულ ხალხზე, ჩემთვის წინამდე ხალხზე სისხლის სამართლის საქმეს. პუტინმა არაერთხელ თქვა საჯაროდ, რომ ქართველი ხალხი თვითონ გაასამართლებს სააკაშვილს. და თან მოიკითხა, როდის არის შემდეგი არჩევნები? მერე ქართული ხალხი მიხედავს სააკაშვილს. ქართულ ხალხში იგულისხმებოდა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს თავრობა, რომელიც მისი აზრით, მას შემდეგ რაც მან დახარჯა $2 მილიარდი, მოვიდოდა საქართველოში. ხოსე მანუელ ბაროსო მითხრა შემდეგი რამ: როგორც კი შენი თავრობა შენ დაგაპატიმრებს, ვერავინ ვერ დამარცხმუნებს, რომ ეს არ არის პუტინის მიერ კონტროლირებადი მთავრობა. და მე ვიქნები პირველი, ვინც დააყენებს საკითხს, რომ შემდგომი პროგრესი საქართველოს გაჩერდეს. ამიტომ შენ უნდა გესმოდეს, შენი როლი რა არის? თუ შენ მზადხარო რაღაც პოლიტიკური მოსაზრებით შეაჩერო საქართველოს სულ ევროპისკენ, შენ შეგიძლია დარჩე საქართველოში და მაშინ აღმოჩნდები ციხეში და ჩვენც დავიბანდ ხელებს და საქართველოს ფაქტიკულად გადაუბარებთ პუტინს. საქართველოს ექსპრეზიდენტის სკანდალის აგორებას ცდილობს. ასე გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობა მიხეილ სააკაშვილის განცხადებას, რომ საქართველოში ჩამოსვლისგან თავის შეკავება მას ევროკავშირის მაღალ ჩინოსნებმა ურჩიეს. კოლეგების აზრს არ იზიარებს საპარლამენტო უმცირესობა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ექსპრეზიდენტის წინააღმდეგ საქმეების დაწყება რუსეთის ინტერესებში შედის. სკანდალის აგორების ცდილობა არის და მე ვფიქრობ, რომ ბაროსოსაც რაღაცა დაფიქრება მართებს, სანამ ეგეთ ადამიანებს დაელაპარაკება საერთოდ არათუ რამე საკითხზე, რამე საკითხს განეხილავს მათთან. ზოგადად აი ამ პოლიტიკური ანგაჟირების კამპანიის გაგრძელება და მიხეილ სააკაშვილის ამ შემთხვევაში წინააღმდეგ დევნის დაწყება ასხამს პუტინის და აგრესორის სახელმწიფოს რუსეთის ფედერაციის წისქვილზე წყალს,
ნათელი არის არა მარტო ჩვენთვის, არამედ საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. კითხვა ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში, რატომ სურს ასე დაჟინებით საქართველოს დღევანდელ მთავრობას და პასუხისმგებლობა გაქცეულ ოლიგარქს, რომ დაეხმაროს პუტინს ამ შემთხვევაში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ. მიხეილ სააკაშვილის განცხადება შეაფასეს მთავრობის წევრებმაც. მათი თქმით, კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ექსპრეზიდენტის დაკითხვაზე დაბარება ქვეყნის ევროინტეგრაციას ხელს არ შეუშლის. კიდევ ერთხელ დავრწმუნდით იმაში, რომ ეს ადამიანი ცდილობს მის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით შექმნას რაღაც მითი, რომელიც არის სიცრუეზე და დემაგოგიაზე დაფუძნებული. თვითონ ფაქტი ის, რომ მიხეილ სააკაშვილი დაიბარეს დაკითხვაზე, აქ რაღაც განსაკუთრებული არაფერი არ არის. ეს არ არის უპრეცედენტო შემთხვევა. ყველამ უნდა გასცეს პასუხი არსებულ კითხვებს, ხოლო რაც ეხება საქართველოს ევროსტრუქტურებში გაწევრიანებას, ეს დამოკიდებულია იმ პროექტებზე, იმ საქმიანობაზე, რასაც ახორციელებს მთავრობა, დემოკრატიის განვითარება, ადამიანის უფლებები, სტრუქტურების განვითარება და ასე შემდეგ, და ამას არაფერი არ შეახერხებს და ეს იქნება პრობლემა. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი საგამოძიებო უწყებაში 27 მარტს 13 საათზე უნდა გამოცხადდეს. პროკურატურას მასთან კითხვები 10 საქმესთან დაკავშირებით აქვს. თავარ პროკურატურასთან ხვალ არასამთავრობო ორგანიზაციები აქციას გამართავენ სახელწოდებით „მე მიშავარ, მეც დამკითხეთ“.